წყვირის ტოპ 5 ფრაზა. მეხუთე ადგილი დაიკავა ოცნების დეპუტატის მუსიკოს ზაზა ხუციშვილის განცხადებამ. ნადირობა მამაკაცის არსში დევს. ო! ნადირობა მამაკაცის არსში დევს. ალბათ ამიტომ გვაქვს დიდი ბრჭყალები, ეშუები და ღამით ხედვის უნარი. აა, თუ ეგ ლომია. ადამიანები არ აქვს ყიდულობთ სანადიროდ. მეოთხე ადგილი, ეკონომიკის სამინისტრო. ჩვენი პოზიცია, რომ ის ჰესები, რომლებიც უნდა აშენდეს, უნდა აშენდეს. გახსოვთ ალბათ ეს განცხადება მისი სიდიადის სრულად ახსაქმელად ერთ-ერთ წინაგანაცემაში რევერსში რო გავატარეთ და ისე მოგასფეინეთ. ჰესები, რომლებიც ჰებიცდებით. უნდა აშენდეს, დეს უნდა შენდეს, დასენდეს. ახლა გაჩვენებთ იგივე ჩანაწერს, რა მოუვიდოდა კასეტაზე რომ იყოს ჩაწერილი ერთ ადგილზე, გაწყვეტილი და მანიკურით გადაბმული. ჰესები, რომლებიც უნდა აშენდეს, დააშენდეს. ეპოქალური განცხადებები ყველა ფორმით უნდა გამიქსოს შემი აზრი. მესამე ადგილი. არა მგონია რომ პუტინს თვითონ ზულდეს ქართველები. თქვენ გეცოდინებათ როგორი დაბომბვები იციან რუსებმა და როგორი თავდასხმები იციან. და რადგანაც ის არ გამოიყენეს ჩვენს წინააღმდეგ, ესე იგი რაღაცა დაგვინდეს კიდევ. დიახ, სწორად მიხვდით, თუ მიხვდით. ემზარ ყვიციანი. დაიმახსოვრეთ, საყვარელი სულელი კი არ არის. მოღალატეა ჩეულები. ყოფილი. მეორე ადგილი საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ დაიკავა. მან განაცხადა: საარსებო მინიმუმი არ ნიშნავს იმას, რომ ეს თანხა ადამიანის არსებობისთვის საკმარისია. გაიაზრეთ? საარსებო მინიმუმი არ ნიშნავს იმას, რომ ეს თანხა ადამიანის არსებობისთვის არის საკმარისი? ეს განცხადება ზუსტად ისევე გაუგებარია უკუღმა თუ წავიკითხავთ. აი, საკმარისია არსებობისთვის ადამიანის თანხა ეს, რომ იმას ნიშნავს არ მინიმუმის არსებო. ხო ისე ვერაფერი ვერ გაიგეთ? აი ამას ვამბობდით ჩვენც. პირველ ადგილზე კი გავიდა ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი ორი განცხადებით. 23 აპრილი, საქართველო ინარჩუნებს მაღალ ეკონომიკურ ზრდას. 25 აპრილი, სიღარიბე და უმუშევრობა ალბათ კიდევ რამდენიმე წელი იქნება. აი 24 აპრილს რა მოხდა ასეთი? რაღაცა მოხდა, რადიკალურად შეიცვალა ვითარება. 24 აპრილს მერე გამოვიდა, ეთქობა გავმაზეთ ჩვენ. მერე გავიგებთ რაღაც. მეტროსთან რო იყიდება ეგეთ გაზეთში. მე ვარ მიშამშულდაძე და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. არ დავკარგოთ ერთმანეთს.